It's Alex. აბა რა შვებთ, როგორ ხართ? კარგად ხართ ხო? რა თქმა უნდა, კარგად უნდა იყოთ, აბა. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში, დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Alex Games-ი, რო იცოდეთ. და მოკლედ, ჩვენი სტუმრები არიან დღეს, სტუმრები რა. ანუ ყოველ ვიდეოში რა იქნებიან Alex Games-ი, ალექსანდრე და გიორგი, უბრალოდ გიორგი რა. მიგესალმებით. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. და მოკლედ დავიწყოთ რა. ვახ ბიჭო, დაიცა, გაჩი ერთ წამს, სად მიდიხარ? გაჩი ბიჭო. ხო მოკლედ მეგობრებო, წინაზე ხო გახსოვთ რომ შეიხმა გვითხრა რომ ორი სპორტული მანქანა წამომიყვანეთო და ერთი თუ გაწურავს 400-ო, 400-ზე მეტსო, 5 მილიონს მოგცემთო და თუ ორივე 1000-ო. მოკლედ ეს არის ჩვენი BMW M4, იცით და გადმოდი ერთ წამ, ეს არის BMW E60, ეგ გიორგიმ აგვიწყო ხელოსანმა და შეხედეთ უბრალოდ რა არის. ანუ ვიზუალზე არაფერი არ არის, მაგრამ ნახე რა მაგარი აქვს. ხო, ანუ მაგარი მაგარი, დავაი წამო და შეხით საქმე გველოდება რა, ეს ყველაზე დიდი ტრასა გავარჩიეთ ეხლა ჩვენ, რა თქმა უნდა და შეიხიც აქ უნდა გველოდებოდეს, ხო, ეს ალის მანქანა აქ დავტოვეთ, მე წავიდეთ რა. აგერ არის ბატონი შეიხი, ეგერ არის, აი. არ დაეტაკოთ, თორე გამარჯობა ბატონო შეიხ, როგორ ბრძანდებით? სალამ ალეიკუმ ბრატ. სალამ ალეიკუმ. ხო, გამარჯობა მოკლედ ბატონო აბდულაჰამ. ეს არის ჩვენი მანქანების BMW-ს. ანუ მოკლედ ორი მანქანა ჩამოგიყვანეთ. ეს არის BMW M4 და ის არის S60 რა. აბა რას იტყვით? კარგია ძმა, მშვენიერია. კაი მოკლედ, ესე იგი, წამო ეხლა BMW M4 გავწუროთ ჯერ. თქვენ კამერას მოგცემთ, მანქანაში არ ჩაგვიჯდით, კამერას მოგცემთ და ამ კამერაში შეხედეთ რამდენს გაწურავს რა. ეხლა მე ბიჭო გადმოდი, მოდა. და კალი შენ გვერდზე დამიჯექი და გავწუროთ მოკლედ რას იზამს ჩვენი BMW M4. ეს გაწურული არ მყავს, პატარა იმაზე გავწურეთ 200 რაღაცა, ხო? თუ რაღა, მოკლედ რა და კაი დავიწყოთ აბა. რავი რას ვიზამთ, ძალიან მაინტერესებს. იმედია გზაში არ დავიღუპებით, ხო? არ მოგვისრიალდება. ვიცა ჩაუწევ და ოპა, ეგ არის 200-ით მივდივართ, ხო? შენც ხედავ, ხო? მიცა? არა. ვერ ხედავ? აი მოკლედ 200-ით მივდივარ, 250. ო ეს არ გავყირავდეთ. აი 300. არ ვხედავ და. 350. რო 350 ხეს. 320, 330, მიდი გთხოვ გაწურე რა. ეს დიდი ტრასაა ძალიან. 350-ით მივდივართ. გთხოვ გაწურე 400-ზე მეტი. მიდი ბიჭო რა გჭირს? აუ რა ნელია. ლუკას უყურებ, მიდი, აუ მალე იმაშვება, მაგრამ იქნება გაწუროს აბა. აუ აღარ წურავს. აუ ბენზინი აკლია. ანუ ჩანს, იქვე არის მანდ. აუ არ დავინდრე და ის ცოტა. გააჩერე, ცოტა, აუ ხო ვანელებ, ვანელებ. გააჩერე ბიჭო, აგერ გვერდზე არის. ვიცი, ხო გვერდზე აგერ არის. აი აქეთ არის. კაი, მოკლედ. ანუ ამას ბენზინი არა აქვს, თორემ უფრო მეც გაწურავს უეჭველი. შანსი არ არის ძმა. ესე მალე ვერ იმას იზამს. ბიჭო, გადადი რა წყალი მოიტანე რა გეხვეწები, მაგრამ წყურია. ბატონ შეიხას წამოუღე ერთი ცალი. აგერ გევს რაღაც წყლები გევს აგერ გარეთ და. აუ, თავი, აი. ჩავიცა. ის რა იყო? ანუ ესე ივსება ბაკი და. წამოიღე, მდინარის მოიგე. იმედია არ დავილეწევით, თორე ჰა რა რამხენა ბაკი აქვს ჩემი რა. 84 ლარიო რა, რა უბედურებაა. აი სად 84 რა იყო? რა ვიცი, აუ დავამტვრიე რა, რა ვიცი. კაი, მოდი აქედან გავწუროთ რა, დავე პირდაპირ აქედან წავიდეთ რა. ოუ, რას მიდის? ეგრევე 100 რაღაცით. 200, ოპა. უკვე 200 დადო, აი, ბენზინი აკლდა და. 250. აუ, როგორ სრიალებს. ნელა, ნელა, აი 300. გთხოვ გაწურე, შეიძლება გზა არ გვეყოს. 320. 340. არა, ვერ წურავს ბიჭო, მე მგონი. აუ, მიდი იქნება გაწუროს ბიჭო რა. აუ, ეხა არ შევწხვეთ შეიხთან, თორე დაგვერხევა. ო, ეს. ხო, მართლა ასე. აუ, არა, მეტი აღარ მიდის იმენა. აუ, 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 ჩემი, აუ, არა. არ დავილეწოთ, არ დავილეწოთ. უკვე მთავრდება გზა, ხო? კაი, კაი, სანამ დროა, მიდი. შენ მითხარი მაპზე არ დავეტაკო, თორე არა, აქ უნდა შევნელოთ უკვე. სო რამდენთ მიდიოდი აი? ანუ 360 გაწურა მე მგონი. აუ, კაი რა, კაი რა. აი მეორე ვნახოთ აბა. იმედია მეორე გაწურავს. ვახ, ვახ, არ დავიტაკოთ. აა ბატონ აბდულაჰამ, ბატონო აბდულაჰამ 300, თქვენც ხო დაინახეთ 360 გაწურა მოკლედ რა. აი არა უშავს რა, თუ 360-ზე მეტი ვერ წავა ვინმე, 3 მილიონს მოგცემთ მაინც რა. ო, კაი. ბიჭო, გადმოდი ბიჭო, რა შედგა? ანუ ეს, ოი მაგარი ის არის, მუშნია იმენა. ხო რა, ჩამიჯექი? ო, ეს მაგარი მოტივირებულია ეს მანქანა მე მგონი. იმენა რას მიდის, შეხედეთ, რა წასვლა აქ დავაიტოვენ. 100-ით მივდივართ. 200-ით მიდის უკვე. მე მგონი ეს გაწურავს ბიჭო ეხა 400. <laughs> მიდი არა, მიდი, მიდი გთხოვ რა. გთხოვ, 300 მიდი, 300 დადო. აუ რა ხდება ხალხნო? გთხოვ, გეხვეწები 300. აუ, მე მგონი ლიმიტი აქვს თუ არა აქვს ლიმიტი 300. აუ, კაი რა, შეგვარცხვინე ჩემი რა. რა ხდება? 322-ს მივდივართ. ეუ. არა, ლიმიტი აქვს ამას, შო, ლიმიტი აქვს. 300, ანუ 330-ით კეტავს უკვე, ამას აზრი აღარ აქვს შენ. აუ, შევცხოთ თუ რა იყო ეს ბიჭო. თუ ანუ 400-ზე მეტია. კაი ბიჭო, 3 მილიონს დაგემატებთო, კაი წამო აბა. იქნება ეხლა დადოს, ვა, ვა, რას მიდის? ა ბიჭო, მაგარი <coughs> ბიჭო, თავიდან რას იდგამს, შეხედე უბრალოდ იმე თავიდან ბუქსავს, მაგრამ ანუ მაღლებში კარგად ვერ მიდის ხალხნო. თავიდან მაგარი მოტივირებულია და მერე მაღლებში ვეღარ მიდის, შეხედეთ. ანუ 300-ზე მეტს წინავს, აუ, აუ, როგორ შევცხვინე 400-ზე მეტიო ბიჭო და კარგი, ხო იღებს ვიდეო, არ გაგვიზრდი, არა იღებს. აუ, ჩემი. ანუ 300-ზე ადის ჩვეულებრივ, მაგრამ 320-ზე უკვე ჭედავს. ალე წუთი ხედავ? რას? ბიჭო. ხო. ეს რა მოხდა ბიჭო? რა ხდება? აა, არაფერი, არაფერი. ვა, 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 ვა! ვა! ჩემი, აუ, ჩემი, არა, აუ, რა კაი ბრონი აქვს დაკრული ამ მანქანას, მივეჯახე და არაფერი მოუვიდა ტიპს. აუ, ბიჭო, ნახე, მიწაზე გავხახინალდი, ეს რა არის, ნახე. რომ მიწაზე სად ხარ? ნახე, სად ვარ, მიწა და ნახე, ხედავ? სად ხარ ბიჭო? აქვე ვარ, ბიჭო, ვერ მხედავ, ვერ ამოვდივარ. სად ხარ ბიჭო? აუ, რა იყო? შენი მანქანა? ჩემი მანქანა. ხო, რა ხდება? მოდი აქ ორ წუთი. ვინ ჩამალა აქ? მოდი. აი, დაიცა, დაიცა. ბატონო აბდულაჰამ, მოკლედ, ანუ ვერ გაწურეს რა ვერც ერთმა. აუ, ალი, სად ხარ შენ? ანუ ბოდიშით რა. კაი, არა უშავს, რა 6 მილიონს მოგცემთ რა. აუ, აუ, 6 მილიონი. უღრმეს მადლობა ბატონო აბდულაჰამ. არაფის კაცო, კაი, მიდით ეხლა. ამ მანქანებს დამიტოვებთ, ხო? ხო, კაი, მიდით. ალი, შენ რა მიწაში დაძრომიალობ ბიჭო, რა ხდება? ამიყვანე ბიჭო, მოდი აქ ხელი იმას. ხე რა ხდება ბიჭო? მიდი, მიდი, აქედან ცოტა. რა ქენი? არაფერი. მიდი, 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 გაწევი ეგ არის. შენი მანქანა. ჩამარხულია? ამოვაფრო, მოიცა. რა ხდება ბიჭო, მიწაში ჩაეფლო თუ რა არის? აი აქა. ხედავ? აუ, ვერ ხედავ, ხო, მიწაში ანუ ჩაფლობილი ამ არის. ვერ ხედავ. აი ნახე, ხედავ? ოპა, ნახე. ბატონი აბდულაჰამი. ო, ხედავ მანქანას მიწაშია. ვერ არის. ეგ არის. რა მოხდა ტო? გატალახიანდა, ნახე, გატალახიანდა. რა იყო ეს? ჯემალას უნდა ეს აუ. რა ჯემალა ბიჭო? ისე მეგობრებო, ერთ-ერთმა დაგვიწერა კომენტარებში, რომ აუ ჯემალა მომენატრაო და პრინციპში მეც მომენატრა, მაგრამ ბიჭო, რა მოგენატრა რეებს? მე მგონი ეგ ჩალიჩობდა რაღაცეებს პრინციპში. ჯემალას მეთქი ბიჭო, გიოს კაცო. ხო, აუ, აუ რა მანქანები დავტოვეთ. ბიჭო, როგორ შეგვარცხვინეს რა. მერე შემდეგში დაუკავშირდები და იქნება და კიდე რაღაც სხვა მანქანებს მივუტან განსხვავებულს, აი მაგალითად ერთ BMW-ს მივუყვან, ერთ Mercedes-ს მივუყვან, ერთ იმას, ერთ იმას და ასე რა. მერე ვაფშე დრაგსტერებსაც მივუყვან და ესე რა. იქნება. მაგარი დრაგსტერი. ბიჭო, ვაშე გურიაში შედი, აუ რა ხდება? გურიაში წადი ვაფშე. გურიაში წადი მიდი ერთ წამ. რა? გურიაში აქეთ გზა აღარ არის ბიჭო. აბა, ობა ორ წამ რუკას აუ დავხედე. აქეთ არ არის ბიჭო. კაი, წამოხა გურიაში. დავაი წამო, მომენ რამდენი ხანია ბიჭო გურიაში არ ყოფილვართ ხალხო არა? აუ, გარემ შევიაროთ ხო? ხო, ჩემ სახლში კაი ვჭამოთ თორე მარამშია. აუ, მე ეს ეხლა თბილისში რა წავა ბიჭო. იმაში ვართ. იმერეთში ვართ მე მგონი თუ კახეთში ვართ. არა, ეს კახეთის გზა იყო ხალხო, კაი დიდი გზა იყო, მაგრამ როგორ შეგვარცხვინეს, ანუ აზრი არ ქონდა. ეს 60-მა დაკეტა 320, ვაიმე, ვა, რა ხდება ბიჭო? დღევანდელი ვაიმე, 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 გადმოდი ბიჭო მანქანიდან, არა, ოი რა ხდება? კაი. ასე არ ვარ. კაი, დავაი, მიდი. მოკლედ მეგობრებო, დალაიქეთ, გამოიწერეთ Alex Games-ის არხი, არხის გამომწერზე ავიდა, მიულოცეთ, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენი სპონსორი ყოველთვის, ყოველ ვიდეოში ალბათ იქნება Alex Games რა, აბა, იქნები? კი. კი, აჰა, კი, მოკლედ და აი, ეხლა გურიაში ვიაროთ, ჩემი ესე პრინციპში ბაბუა გარდამეცვალა ხალხო, რო იცოდეთ რა და უკვე არც ბებია მყავს, არც ბაბუა. აი, არა უშავს, არა უშავს, ყველაფერი ხდება. ვაი, შავნელი ბიჭო, არა, აუ, ვაიმე, ვაიმე, რას ვყირი ვარ ჩემი, კაი, ვაიმე, ვაიმე. აჰ, ჩემი კაი, აუ, თავ, აუ, რაღაც. ვაიმე, სანამ პატრონი გამოვიდა ძმა. დაყვაზე. ბიჭო, ეს რეები ხდება. აუ ბიჭო, მე ერთი მანქანა უნდა ვიყიდო, რომელსაც დავიტოვებ რა. აი, ვაფშე არ გავყიდი, დავიტოვებ რა. აი, შკოდა რომ მყავდა, შკოდა ის გიორგის მივეცი ხალხო, რო იცოდეთ ჩვენ ხელოსა, ძალიან კაი კაცია. რა შვები ბიჭო, კაი გამოვარდება და პატრულში დარეკავ ბიჭო. აუ, პოლიცია აგვეკიდა, ჩემი ხო ვთქვია რა. რა პოლიცია აგვეკიდა? ხო, მაგრამ ეს ვინ არის? ეს ვინ არის? ეს ვინ მოგვძევს? სად მე ვერ ხედავ ვერავის. უკან ბიჭო BMW 60000 ჩემია ზუსტად. აა ბიჭო? აა აბდულაჰამია. მაგრამ ჩვენ სახლში რა უნდა? ჩვენ სახლში რა უნდა ბიჭო? რა უნდა ბიჭო? აბდულაჰამია მე მგონი. მოდი შევიდეთ ერთ წუთი რა ბიჭო პარავი თუ რა ვარ. მოდი აბა მოთავსებთ. ბიჭო, ვიღაცამ ხო არ მოიპარა? ეს ვინ არის? ე აბდულაჰამი არზის. არ არის ბიჭო აბდულაჰამი. გადმოდი ბიჭო, გადმოეთბრი მანქანიდან. ჩაუჯექი ამას, მოდი აქ შენი. აი ეგ ჩაუჯექი, გალახე ბიჭო, გალახე, გალახე, დავი რამე ქენი. გარდაუღი ვარ და ეგ არის იარაღი დაგადე, აბა ეხლა რაღაც იდევ შენ. გააცერე ბიჭო, გადაერთი მანქანი, გადაეთრიე ბიჭო. გადადი მანქანიდან. აი დებილია, გადი ბიჭო მოუსწავი აქედან. რას აკეთებ ბიჭო შენ? ეს ვინ არის? წადი მოусვი ბიჭო აქ. იარაღი გესროლე ერთი, კაი არ მინდა წავიდე. ეგ არ მინდა მერე პოლიცია აგვეკიდა კიდე დაჯე ბიჭო დაჯე. ვაიმე ჩემი მანქანა არ მოიპაროს, მოიცა წავიდე. ეს მანქანა ეხა რა უყოთ ამას? მივუყვანოთ? აბდულაჰამს. აუ არ ვიცი რა გავაკეთოთ აბდულა კაი დაანებე იმან იტეხოს თავი რა. აუ კაი დავეტაკე. ე ეს ვინ არის? რა შენ ხარ? ხო ეს მე ვარ. აუ გადი ბიჭო ეს ვინ არის? აუ ეხა აუ გავიტანე საწალი გავიტანე. კაი აუ რა ე რა შება ბიჭო ეს დებილია გადმოდი მანქანა გადმოეთრიე. კაი მოდი აქ. გადმოდი ბიჭო ეს ვერ არის. აუ იარაღი უნდა ვესროლო ეხლა. ეხ ეს დაუხრიტე ბიჭო მანქანა. აი ეგრე ბიჭო მოდი აქ მოდი აქ ბიჭო. არ მოკვდა? ხო მოვკალით. არ და აუ რა ვქნა ესე? დებილია. აი მე მგონი მოკვდა. ბიჭო დავი დროზე მე მგონი დააკვდა. ღოიმე. მე მგონი მოკვდა დავი წამ წამ. ძალიან ცუდი ვინმეა. არა ბიჭო არ მოკვდა. აუ ესროლე რა. მოკლედ შემდეგ ვიდეოში გავიგებთ ამ ვიღაცა თავმა გატეხილმა ვიღაცა უბედურმა ადამიანმა. ვესროლე, მოდი აქ შენ, აუ გაიქცა. კაი განებით. ავტოზე, ამ მგონი ავტოთი გარბის, ბიჭო, ავტოზე აქვს დაჭერილი, თვითონ მე მგონი მოხვდა და თვალებს ძლივს. ბიჭო, კაი დაანებდი მაგას შეიხის ხალხი მიყვება და დაბრიდავი რა იქ დაიკიდე. და დაიბრუნებდი. მოკლედ აქ მოვრჩებით ვიდეოს, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, Alex Games-ის არხი გამოიწერეთ, გიორგი არ გამოიწერეთ, იმიტომ რომ არხი არ აქვს. ხო და ალექსანდრე ავიყვანოთ 150-ზე, მე 250-ზე. ოპა, ნახე რა. ალექსანდრეს დავუკავშირდით, ალეს ნომერი არ ვიცი, მანამ მოგვები დავუკავშირდით. ბიჭო შენ ბიჭო შენ გჭირდება. ბიჭო, ისე ხალხო დღეს ვერ მოხერხდა, ანუ გოგო არ გვყავს რა, რომ გოგოს როლი გქონდეს, ხო ხვდები და თუ ვინმე იქნებით, შეგ ანუ დაგვიკავშირდით რა. ეპიზოდებში ვიპოვოთ. ხო, კომენტარებში იმ დაწერეთ და ვინმე გოგო იყოს. ოღონდ ერთი 50 წლის გოგო არა. ჩვეულებრივ 10 წლის, 9 წლის იყოს რა. მოახერხებთ რა რაღაცნაირად რა. ხო, ანუ კომენტარებში დაწერეთ, ვინც ხარ და ვისაც გინდათ, ოღონდ გოგო იყოთ, ბიჭი არ გვჭირდება, ბიჭები ვართ უკვე აქ. ხო და კაი, ბიჭო, თუნდაც ბიჭი იყოს, მერე რა, დაწერს ანუ კომენტარს. ოღონდ ან გოგო იყოს, ან ბიჭი, რომელიც გოგოს როლში იქნება რა. და ეგ დაგვჭირდება. რა ხალხო, ბიჭები შეგვეხმაროთ. რა ბიჭები, აუ, ჩემი კაი. კაი, მოკლედ აქ მორჩება ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, გამოიწერეთ ალეს არხი, გამოიწერეთ არა. გიოს დაუკავშირდით ნომერი, არ ვიცი, მაგრამ მოკლედ. გიო, შენ ნომერი უთხარი. აი, არ უნდა. ოკეი. აქ მორჩება ვიდეო, კაი, წავედი რა, მოკლედ, წავედი რა, აბა, წავედით რა, ნახვამდის.